კანალიზაციის სუნი, საყოფაცხოვრებო ნარჩენები, ანტისანიტარია, დაზიანებული ინფრასტრუქტურა. მოსახლეობა რუსთაველის ქუჩის 50-იანებში მდებარე ხიდის მიმდებარე ტერიტორიის მოწესრიგებას წლები აითხოვს. მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმდება ზაფხულში. მაღალი ტემპერატურის დროს კანალიზაციის სუნის გამო აღგავლა შეუძლებელი ხდება. გარდა ამისა, ხიდის ქვეშ სავარაუდოდ გრუნტის წყალი უშუალოდ კედელზე მიედინება. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ შესაძლოა დროთა განმავლობაში ტერიტორია ჩამოინგრეს. საშიშიარაა. Ali homic treba. Miriam gasuptaus, gaketus, gaketus, kibe, misasulele, mosasulele, šukija, kararez, gamerom, mi dihar, modihar, sam sahuridan. Sve mi zdro, samo dizak, i tvore voda s kolice, to je tavi jahtilija, kam ne djem, mi mrte da gaketes. Da se bi indurija, tavi rogatmen deba, su čamo diseli, skalja gre, hrešće mutane, nija sura, kananjaci. Problem, ali zapušiti, vidite, čim je bez rosa. Tako je sun i da, tako je da žija, tako se odhalio. Hladina ga je ono, da ih uz. Antisanitarijის გარდა მოსაგვარებელია კიბის პრობლემაც. კონსტრუქცია ყოველდღიურად იშლება და გადაადგილების საფრთხეს ქმნის. მისი საშუალებით ადგილობრივები ქალაქს უკავშირდებიან. მოსწავლეები კი მეორე საჯარო სკოლამდე მისასვლელად ყოველდღიურად ამ გზას გადიან. მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა საერთოდ არის საფრთხის შემცველი. ამ კიბით სარგებლობენ არამარტო ჩვენი ბავშვები, არამედ სხვა სკოლებში მიმავალი ბავშვებიც და ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო ეს მონაკვეთი ზამთარში, როცა მოყინული იყო და დიდ დროს ვანდომებდით მოსწავლეებიც და მასწავლებლებიც გადაადგილებას. ხშირად აგვიანებდნენ ამ გზის გამო ბავშვები სკოლაში. ცუდი მდგომარეობა, დიახ, საფრთხეში არიან სტუდენტები ახლა, რო ჩავდივართ ამ გზაზე და ანუ უნდა გაკეთეს აუცილებლად. მეორე საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიის მოსაწესრიგებლად საპროექტო სამუშაოებში გამარჯვებული გამოვლენილია. იდმეწარმე ბეჟან ვარდიძემ 7450 ლარიანი პროექტი მერიაში უკვე წარადგინა. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად ტერიტორიაზე მოეწყობა კოლექტორი, გამაგრდება საყრდენი კედელი და მოხდება კიბის რეაბილიტაცია. ახალციხის მერის პირველი მოადგილე განმარტავს, რომ სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის თანადაფინანსებით განხორციელდება. პროექტი ითვალისწინებს პირველი საყრდენი კედლის მოწესრიგებას, გაძლიერებას, აღნიშნულ მონაკვეთზე ფიქრობთ გზის მონაკვეთის, საავტომობილო გზის სავალი ნაწილის გაფართოებაც მოხდეს. მოეწყობა საერთოდ ახალი კოლექტორი გაცილებით მეტი გამტარიანობის, მტკნარი წყლები, რომელიც გრუნტიდან გამოდის და ამის ასე ვთქვათ შეკრება და შესაბამის მიმართულების მიცემა. Ვფიქრობ, აღნიშნული მონაკვეთი მეორე სკოლის მიმდებარე ტერიტორია ამ პროექტის დასრულების შემდეგ საკმაოდ მოწესრიგდება. ახალციხის მერიაში განმარტავენ, რომ 682000 ლარის ფარგლებში სამუშაოების შესყიდვაზე ტენდერი ახლო მომავალში გამოცხადდება. შედეგად ჭარბი ტენისა და კანალიზაციის სუნის გამო შექმნილი პრობლემის მოგვარება წელსვე დაიწყება. რაც შეეხება საყოფაცხოვრებო ნარჩენებს, რომელიც ტერიტორიაზე გამვლელის მიერ ყოველდღიურად იყრება, მერიაში ამბობენ, რომ ამ პრობლემის გადაჭრა მხოლოდ საზოგადოებისთვის შექმნებაზეა დამოკიდებული.